ქალი რომელიც ძალიან დიდხანს თხოვდა რომ მოდი და მოდი ჩვენთან და ნუ მივედი და ნუ საოცარი ოჯახი დამხვდა ნუ დიდი სამეზობლო და აი ფანტასტიკა აი უზარმაზარი მაგი და გაშლილი და ნუ მთელი სამეზობლო და ნუ ეს ყველაფერი მეძღვნება მე და ნუ ისეთ უხერხულში ვარ და ნუ აი აღარ ვიცი და ვთქვიოთ რომ აი საუბრობთ ყველაფერზე და ნუ ეს ქალი და ამ ძალიან დიდ სუფრაზე ნუ ამ ეს ქალი პოლიტიკურადაც ძალიან ჩვენი მომხრეა და ნუ აი გიждდება ჩვენს პარტიაზე გიждდება მიშაზე ჩვენზე და ნუ მოკლედ რა და სამეზობლოში გაერივნენ არა ჩვენი მხარდამჭერები და ეხა ცდილობს რომ ჩემი თავი მოაწონოს ნუ აი აღარ იცის რა უთხრას რა აი ნუ აი ადექი დედი დატრიალდი ნუ ამახენ რა ტანი რა ფეხი რა გოგო დაჯექი ნუ ამგები დავდები ამგები იცით როგორ საჭმელებს აკეთებს ნუ აი შენახული რაღაც რაც კი ფეისბუქზე ოდესმე დამიდია რაღაცა გაკეთებული სტორები და სკრინული რაღაცა სიგიჟეები და ამათ აწონებს რა სიმღერის და აჩვენებს ჩემი სიმღერის ვიდეოებს და უცებ მეუბნება ეუბნება უბრალოდ ამ ხალხს თქვენ არ იცით როგორ ცეკვავს მაგრამ არც მე არ ვიცი მაგრამ ვიცი რომ ცეკვავს და ნუ აი მეც ფიქრობ რამე ვიდეოს ანახებს მაგრამ აი თუკი რამე არ გამომდის არის ცეკვა აი არ გამომდის კი არა აი რა გითხრა აი არავინ ამ ქვეყანაზე ჩემზე ცუდად არ ცეკვავს არ არსებობს გამორიცხული აი გამორიცხულია და მთელი ბავშვობა დავდიოდი ცეკვაზე მე ჩემი არაჩვეულებრივი მეგობარი პუსკა გამსახურდი არის რომელთანაც უკვე დიდობაში ვიარე იმიტომ რომ იქნებ პატარობაში არ გამომდიოდა და ნუ აი პუსკან ბოლოს თუ გინდა რომ ჩვენ კონფლიქტით არ დავიშალოთ კი რა გამითხრა რომ ნუ მივხვდი რომ არ გამომდის მოკლედ და ნუ აღარც ჩემი მეგობარი ვაწვა და აღარც თავიწვალე და ნუ ეს ქალი ამბობს და ფიქრობ რომ აი რა ვიდეოს ანახებს ნეტარა სადაც ცეკვავს არ არსებულია და უცებ ეხლა შენ კინტაური უნდა იცეკვავს ხო ფიქრობ აი მიფიქრა რომ აი უბრალოდ თქვა და უცებ ირთვება კინტაურის მუსიკა ეს ხალხი ისეთი ყურებს კინტაურს დაუკარით ტაში და ამ ხალხს აკვრევინებს ტაში სინქრონში ეთა რაი ფიქრობ გამისკდეს მიცა ეხლა რატომ რა დავაშავე ასეთი და ნუ აი არ მინდა რომ იფიქრონ რომ აი თავს ვიფასებ თუ ნუ არ მინდა რომ იფიქრონ რომ აი რაღაც მე მათთან არ ვცეკვავ იმიტომ რომ თავს ვიფასებ და არ ვიცი მართლა არ ვიცი ოღონდ რა როგორ უნდა ვიცეკო და ეს ხარ ადექი ეხლა ადექი ხა ადექი ხა ეს მოძიცა და მე არ ვიცი და ხელით ესე რაღაცა უხერხულში დაძაბული და ბოლოს ამაყენა და ადექი იცეკვე ხა იტრიალე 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 და ნუტრიალებ და ნუ აი სრულ სიგიჟეში აღმოჩნდი